მოგესალმებით. დღევანდელი რეპორტაჟი ქეთი გიგაშვილმა მოამზადა. მცირე აქციონერები საკუთარი უფლებების დასაცავად იბრძვიან. გაყალბებული დოკუმენტაცია და გაუცემელი დივიდენდები. მსხვილი აქციონერები სარგებლობენ უპირატესობით და მათ უფლებებს ხშირად არღვევენ. მცირე წილის მფლობელი პარტნიორები აცხადებენ, რომ სამართლიანობას ვერც პროკურატურის მეშვეობით და ვერც სამოქალაქო სამართალწარმოების გზით აღწევენ. დაუსრულებელი ბრძოლა და მცირე აქციონერების მცირე შანსი საქართველოში. ნახეთ სტუდია მონიტორის მიერ მომზადებულ ჟურნალისტურ გამოძიებაში. გამარჯობა. თქვენ როგორ ახართ? შენ როგორ? არა მიშავს რა, ნელა-ნელა. ბაზარში აღარ მოვდივარ. ბაზარში აღარ მოვდივარ, ხო? რატო, რატო? იმიტომ რომ ისაო, შენი ადგილი აქ არ არისო. ეხლა ხო გააკეთეთ ყველაფერიო, ეხლა წადისო და ეხლა ჩვენ ვიქნებითო. იოთამზე ქავთარაძე ვარკეთილის ბაზრობის მოვაჭრეებს 2009 წლიდან არ უნახავთ. არადა სავაჭრო ცენტრის ერთ-ერთი დამფუძნებელი და 5%-იანი წილის მფლობელი ადმინისტრაციულ საქმიანობაში ერთდროს აქტიურად იყო ჩართული. იოთამზე ქავთარაძემ და მისმა ახლობლებმა ობიექტის მშენებლობა ჯერ კიდევ 1996 წელს დაიწყეს. თავიდან ბოლომდე აი ძველები ვინც არიან ყველა მიცის რომ ჩემი ძმის, ჩემი მეუღლის, ჩემი ბიძის, დედა ჩემის მეუღლის გაკეთებულია თავიდან და ჩემი პარკეთილის მეტროსთან ხალხმრავალ ადგილას სავაჭრო ცენტრის დამფუძნებლებს ბიზნესის განვითარების და შემოსავლების იმედი ჰქონდათ. 2009 წლიდან კი ყველაფერი შეიცვალა. ქავთარაძე ვარკეთილის ბაზრობის საქმიანობაში ვეღარ მონაწილეობს. ჩემი წილი აიღეს ყველაფერი და ეხლა მაიძულებენ რომ გინდა თუ არა ჩენიაო და უნდა ვაჩუქო რა. აი ესეთი ამბავია. და იმიტომ შევწყვეტე მიაქეთ სიარული. 2009 წელს ბაზრობის გაყოფასთან დაკავშირებით პარტნიორებს შორის უთანხმოება წარმოიშვა. დღეს ვარკეთილის ბაზრობა 9 პარტნიორ დამფუძნებლიდან მხოლოდ 5 მართავს. დანარჩენი 4 საკუთარი წილიდან შემოსავალს უკვე წლებია ვერ იღებს. ერთი თეთრი. 5 თეთრზე აღარ ვამბობ, ერთი თეთრი არ არსებობს. აბსოლუტურად არაფერი. არც უნდათ რომ მოისმინონ ჩვენ თუ რამე გჭირდება აქედან. აღარ არიან პარტნიორები ეგენი უკვეო, აქ რა უნდა აიღონო. თუ ყველაფერი არის ჩვენი. ნესტან თოდუა შპს ვარკეთილი 96-ის 5%-ის მფლობელია. 2012 წელს თოდუა ავარიაში მოყვა, მხოლოდ რამდენიმე თვეა რაც გავლა შეძლო. როდესაც ოპერაციის ფული სჭირდებოდა, ნესტან თოდუამ საკუთარი წილიდან დივიდენდი ვერც მაშინ მიიღო. როდესაც მე ავარიაში მოვყევი და გავაგზავნე ერთ-ერთი მეწილე, რომ ჩემთვის თანხა ჩაერიცხა, შემდეგ როდესაც გამოვედი, მაშინ ვიპასუხა ვარეთ, რომ არ მაქვს მე საშუალება და ვერ დავეხმარები, როდესაც გამოვედი საავადმყოფოდან, მე თვითონ დაურეკე და მიმითხრეს, რომ არ თუ გინდა გაყიდ, მოყიდე და ჩვენ ვერ გადაგიხდით ვერაფერს. თავისი წილი ნესტან თოდუას და დანარჩენ სამ პარტნიორს ჯერჯერობით არ გაუყიდიათ. მიუხედავად იმისა, რომ ქონებიდან სარგებელს ვერ იღებენ, პარტნიორები საკუთრების დათმობას არაპირებენ. ერთ-ერთი პარტნიორმა ვეღარ გაუძლო ამ მდგომარეობას, ამ ზეწოლას და გაყიდა წილი და გავიდა პარტნიორობიდან. აიძულეს მას. და ჩვენ კიდე დავრჩნით სამი ქალბატონი, რა თქმა უნდა, ავდივართ. ყურადღებას არ გვაძლევენ, პირიქით როგორც კი რაღაც მოთხოვნებს ვაყენებთ, გვეუბნებიან, ჩვენ ახლა დაუძახებთ დაცვას და გაგაგდებთ შპს-ის ტერიტორიიდან. არ ყიდი. მე მაგას არ გავყიდი. პირველს არაფრით არ დავთანხმდები, რომ მივყიდო ჩემი წილი, იმიტომ როდღაც როცა იქნება, ხო გამოიმარჯვებს სიმართლე. თუ სიმართლე გამოიმარჯვა, დავიბრუნებ ჩემ დივიდენდს და ავიღებ დივიდენდებს და ვიცხოვრებ როგორც უნდა იცხოვროს პენსიონერმა ნორმალურად. პირველად მცირე წილის მესაკუთრეთა უფლებები მაშინ დაირღვა, როცა მათ ორგანიზაციის შემოსავლების შესახებ ინფორმაცია მოითხოვეს, მაგრამ ვერ მიიღეს. თავარი დარღვევა მაშინ გამოიხატება, რომ უმცირესობაში ვყოფ პარტნიორებს
კანონით აქვს გათვალისწინებული და წესდებითაც არის გათვალისწინებული უფლება მიიღონ ინფორმაცია გაეცნონების მიერ პუბლიკაციას, დოკუმენტს, საწარმოსი და ჰქონდეთ შესაბამის ინფორმაცია დირექტორებისაგან. ამის განხორციელება დღეს არ ხდება. ჩვენ არ აგვაქვს ამის საშუალება მოვიპოვოთ ეს დოკუმენტები მიუხედავად არაერთი წერილისა. Მას შემდეგ, რაც შემოსავლების შესახებ ინფორმაცია ვერ მიიღეს, 2009 წელს პარტნიორებმა ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურს მიმართეს. სარევიზიო აქტიდან ირკვევა, რომ შპს ვარკეთილი 96 სახელმწიფოსთვის დამალული თანხების გამო იმავე წელს 254,588 ლარით დაჯარიმდა. Директорებმა ჯარიმა 45 დღეში დაფარეს, რის გამოც ხელმძღვანელი პირების პასუხისმგებლობის საკითხი არ დასმულა. Მოხდა შესაბამისი რეაგირება, კერძოდ ამოღებული იქნა შესაბამისი დოკუმენტაცია, 2009 წელს ჩატარდა შესაბამისი რევიზია, რის ფარგლებშიც დადგინდა, რომ ადგილი შესაძლოა ჰქონდა გარკვეულწილად გადასაღაზიან განზრახ თავის არიდებას. Და დაირიცხა შესაბამისი თანხა. თუმცა მოცემულ შემთხვევაში აღნიშნული ხელმძღვანელი პირების მიერ გამოყენებული იქნა საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 218 მუხლით გათვალისწინებული საშეღავათო პერიოდი, კერძოდ 45 დღიანი ვადაში მათ მიერ მოხდა დაირიცხული თანხის გადახდა, შესაბამისად სწორედ აღნიშნული საკითხის გამო პასუხისმგებლობის საკითხის დაყენება შემდგომ უკვე დარეაგირება აღარ მოხდა. იურისტი ბექაბადრიშვილი ქავთარაძის, თოდუას და მსხვილიძის წარმომადგენელია. Როგორც ისაცხადებს სახელმწიფომ დაზარალებული პარტნიორები არ დაიცვა. Სწორი მიდგომა ეს არ არის. სახელმწიფომ თავის ინტერესს დაიკმაყოფილა სრულად, გამოავლინა, დაარიცხა, მისცავა და რაოდაშიც ოთარ პირველმა ადგადა ეს დავალენება გადაიხადა. ანუ შეხედა სახელმწიფო მხოლოდ იმ კუთხით, რომ მის წინაშე არსებული დავალენების გასტუმრება მომხდარიყო, მაგრამ სახელმწიფო სათქმელად ვალდებულება გააჩნია სამართალდამცავი ორგანოების სახით, ასევე რომ ამ ქმედებების უკან არსებული დანაშაულებრივი ქმედება გამოიძიოს და მისცეს შესაბამის პირები პასუხისგებაში, იმიტომ რომ ერთი არო სახელმწიფო თავის დაკმაყოფილება იმ სახით მიიღო, რომ ამოიღო ეს დამალული გადასახადი, მაგრამ ამის უკან ცხადია გამოვლინდა ის, რომ ამ ადამიანებმა თავის დროზე ჩაიდინეს დანაშაული, ერთიც აზიანი აზარალე საზოგადოება და პარტნიორები. ამასთან დაკავშირებით რეაგირება დღემდე არ ყოფილა და არ ხდება. მე ნამდვილად ამეგონა საქართველოში, თუ ასე იქნებოდა, რომ მე სამართალს ვერ ვიპოვით. ვერ ვიპოვით ვერსაც სამართალს. ვერც გენერალურ პროკურატურაში, ვერც ფინანსურში, ვერც საგადასახადოში, ვერსაც ვერ ვიპოვით სამართალს. 5 წლის წინ დაწყებული გამოძიება ჯერ არ დასრულებულა. ამ ხნის განმავლობაში კი პარტნიორების ურთიერთობა შპს-ს ხელმძღვანელობასთან უფრო და უფრო დამძიმდა. დაპირისპირება კრებებზე ხდებოდა ხშირად, ოდესაც მე ვესწრებოდი. სულყოფის იყო ჩხუბი მთავრდებოდა, იმიტომ რომ ეს იყო თანხებზე. Танხებს როდესაც გებულობდით, რომ ისინი ამ ხელა თანხებს იღებდნენ და ჩვენ არაფერი მქონდა, ამის თაობაზე სუყოფთის მოგდიოდა კამათი და ეს კამათი მთავრდებოდა ჩხუბით, ხეჩართული ბრძოლით. ეხლა შეკავს, ეხლა დაუბრუნდა ვიგრე და ამოდრე გიგაბძარი პარტია, რა? რატო საპარტი დაუბრუნდა? იმიტომ შე არაკა ჩვენი პარტნიორი გეუბნები რა? რატო არა? არაკა გეუბნები. როგინჩივრე იმიტომ სჭით. რომ გამბეოს პარაგაზე ყავა და არა და გამბეოს. იმიტომ აი ბიჩინა და არ დავჭერდე. უკვე ჯერგანე გასვენა 5 წელია იმ დავაი კიდე 15 წელი ხაფერი კიდე რა იმანა მე როგორ დირექტორთან არ შემიძლია საუბარი ბატონო იმანა მე პარტნიორი ვარ თუ ძალები არიცით მე პარტნიორად არ ხვდი შენდა რა ვარ არი ამდენი კაცის ის რო არის სალაპარაკო ეს არ შეიძლება რომ ჩი როგორც პარტნიორმა გამძეთ პასუხი რომ მე რატო არ მიღებ პარტნიორები ეგრე არის ჩემი სადმინის ყველა ყველაფერს ძალიან მალე მოეღება ბოლო დავაი რა როცა კარგი ხარ მოეღოს მაშინ მაგრამ და დაი შვილების თანხებს შენ არ გაჭმევ ჩემი შვილების თანხებს შენ მე არ გაჭმევ აი უყურეთ უყურეთ მე თქვენი გზომაზე მიიყვანეთ ნახე მე თქვენ რა გასმის კი, სამართლიანობა დაკვირდება. შენ ხარ დიდი ხარ, რომ შეგძლებოდა რამის გაკეთება, გამიგა. აი, ეგ არის ზუსტად სამშობლობა. ადვოკატის განმარტებით სისხლის სამართლის საქმეზე რეაგირება უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების მუხლით უნდა მომხდარიყო. მით უფრო მაშინ, როდესაც შპს-ში რიგ ფინანსურ დოკუმენტებზე ხელმოწერების გაყალბების ფაქტიც აღმოჩნდა. რო ამოვიღეთ საბუთები, იქ ვნახე მაშინ. და გადავირიე, მე ვიფიქრე, რომ ეს საიდან ეს საბუთები ჩემ თვალით პირველად ვნახე. და დავაკვირდი და არ იყო ჩემი ხა, ამაზე უკვე მერე წავიდა დავა. და დაამტკიცა კიდეც სამხარაულმა, რომ ეს არ არის ჩემი ხელმოწერა.
პარტნიორებზე ვაჟა კაცანაშვილზე და იათამზე ქავთარაძეზე ჯამში 57360 ლარზე მეტი იყო გაცემული. სალაროს გასავლის ორდერებზე ხელმოწერები რომ გაყალბებული იყო, ეს ლევან სამხარაულის სახელობის სასამართლო ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს დასკვნით დამტკიცდა. ის პრეტენზია მაქვს რომ დესაც დამტკიცდა რომ მე ეს თანხა არ ამივია და ეს იყო ყალბი, უნდა ყოფილიყო რეაგირება. პროკურატურა საქმის გაჭიანურებას შემდეგ ნაირად ხსნის. ვინაიდან ერთ-ერთი ძირითადი მოწმე, რომელიც უნდა დაიკითხოს მოცებულ ეპიზოდთან დაკავშირებით, არ მიყოფება საქართველოს და გამოძიების მიერ დაუდგენელია მისი ადგილსამყოფელი და შესაბამისად ვერ ხერხდება მისი დაკითხვა. სწორედ ამიტომ ამ ეპიზოდში ვერ ხდება გამოძიების მიერ დამატებით სხვა მტკიცებულებების მოპოვება. მოწმე, რომელზეც პროკურორი საუბრობს, ბარკეთილი 96-ის ყოფილი ბუღალტერია. ლიანა ჩიქვინიძე რამდენიმე წლის წინ საბერძნეთში სამუშაოდ წავიდა და დღესაც იქ იმყოფება. ესე ზოგადად ყავთ ეჭვმიტანილი მოწმე, რომელზედაც საერთოდ არც სატელეფონო ზარიც კი არასოდეს მცდელობა არ ყოფილა, რომ მასთან დაკავშირებოდათ და რაიმე კონტაქტი განეხორციელებინათ. მოცემულ შემთხვევაში გამოძიების მიერ გონივრული ძალისხმევა იქნა გამოჩენილი, რათა დაგვედგინა კონკრეტული პირების ადგილსამყოფელი. თუმცა, როგორც მოგახსენეთ, ობიექტური გარემოებიდან გამომდინარე, ვინაიდან აღნიშნული პირი ერთ-ერთი ძირითადი მოწმე იმყოფება საქართველოს ფარგლებს გარეთ, ვერ მოხდა მისი დაკითხვა. ჩვენ იურისტ როინ მიგრიაულს თხოვეთ განემარტა ქვეყნის ფარგლებს გარეთ მყოფი მოწმის შემთხვევაში გამოძიებას დაკითხვის რა საშუალებები შეუძლია გამოიყენოს. თუ მართლაც ამ მოწმის ჩვენება ერთ-ერთი მნიშვნელოვანია, ნუ საგამოძიებო სამსახურმა ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისათვის, რომ ჩავიდეს ან Skype-ით მოხდეს მისი დაკითხვა და ასე შემდეგ რაღაც ხერხები არსებობს. თუ აქ თანამშრომლობა, ასე ვთქვათ, საერთაშორისო ხელშეკრულება გაფორმებული ჩვენს ქვეყანას იმ ქვეყანასთან სამართლებრივი დახმარების შესახებ, მაშინ შეუძლიათ ამ საგამოძიებო მოქმედების დავალება მისცენ იმ ქვეყნის სამსახურებს. დღეს მდგომარეობით ირკვევა, რომ შპს ვარკეთილი 96 შემოსავლების სამსახურში ბოლო პერიოდამდე აფიქსირებს თითქოს პარტნიორებზე გარკვეული რაოდენობის თანხას გასცემს, თუმცა რეალურად მათ დივიდენდი 2011 წლიდან არ აუღიათ. გინდება რომ შპსს უკანასკნელ წლების პერიოდში დეკლარირებული აქვს ამ ადამიანებზე თითქოს გაცემული დივიდენდის სახით 80000 ლარზე მეტი ამ ორ ადამიანზეა საუბარი, რომელიც ამ ადამიანებს რეალურად არ მიუღიათ. თუმცა შპსმ დაადეკლარირა ის როგორც ხარჯი და გაცემული დივიდენდი პარტნიორზე და ნუ ვართა ეს თემოცემულების წინაშე, რომ იგივე სახელმწიფოსთან მიმართებაში ხდება არასწორი ინფორმაციის წარდგენა. რესპონდენტებმა მოგვაწოდეს დოკუმენტაცია, რომლის მიხედვითაც ირკვევა, რომ ბაზრობის ადმინისტრაციის ხელფასები 5000-დან 15000 ლარამდე მერყეობს. ისინი ახდენენ ხელფასების ხელოვნურად გაზრდას იმ ადამიანებისთვის, ვინც არიან ამავდროულად პარტნიორები და დასაქმებული არიან კომპანიაში, როგორც თანამშრომლები და ამ ხარჯის გაზრდის საფუძველზე ხდება საერთოდ მოგების შემცირება. იგე შენ კიდე კარგამადა. მათ არაუღიათ უკვე წლებია დივიდენდები, ხო? ხელფასები თქვენ ესეთი ოქმი არსებობს, რომ 15000-მდე გაიზარდა. მაგალითად, თქვენი ხელფასი რამდენი არის? ჩემი ხელფასი რამდენი არის? რამდენი არის თქვენი? არის 15000-მდე? არ არის 15000. 11000? რაში გაიზარდა? ცი რა აზრი აქვს, რომ ხარჯი გაიზარდა ხარჯვით ინაცია ხელფასები? და შესაბამისად ეს ემსახურება იმას, რომ დივიდენდი არ გაიზარდა. მაგრამ ძალიან ბევრი აზრია, კიდევ გეუბნები. მე ამას სასამართლოში შევდები. ხელფასები მათ აქვთ მაღალი, აქვთ თავის ათესები შეიყვანეს და მიცეს სამსახური და დაუნიშნეს ხელფასები მაღალი. ყველაზე მცირე არის 3000 და არის 15000-მდე ხელფასი. შემდეგ კი ხარჯების რაღაცებიც არის და გვიწერენ რომ არ რჩება ისეთი დივიდენდი რომ მოგცეთ. ჩვენ შევეცადეთ დირექტორ ოთარ პირველს დავკავშირებოდით. თავდაპირველად ჩიპსის ხელმძღვანელი ინტერვიუზე დაგვთანხმდა და შეხვედრა ვარკეთილი 96-ის ოფისში დაგვინიშნა. ხო, 12:00-ის რეგიონში გასაგენებოთ. და სად მოვიდეთ თქვით ხარის ტერიტორიულად? ხო, აი ოფისში, ვარკეთილი 96-ის სადაც არის რა. კარგი, 4 საათზე. კი ბატონო. თუმცა ადგილზე მისულებს ოთარ პირველი არ დაგხვდა. მას შემდეგ დირექტორი ჩვენს სატელეფონო ზარებს აღარ პასუხობს.
ვარკეთილი 96-ის მთავარმა ბუღალტერმა კი ჩვენს გადამღებ ჯგუფს ტერიტორიის დატოვება მოსთხოვა. Ტენზია თქვა და გამოძიებასთან გაგვაჩინა ის რომ ერთი უსასრულო ჭიანი ურდება და ჩვენ თვლით რომ ცალკეულ კონკრეტულ ეპიზოდებთან მიმართებაში საკმარისი მეტი მტკიცებულება გააჩნია გამოძიებას რომ ეს ხალხი ცნობს დაზარალებულად და წარმოადგინოს ბრალი შესაბამის დანაშაულის ჩამდენ პირებს რაც სამწუხაროდ არ ხდება. Რაც შეეხება სამართლებრივ შეფასებას იმასთან დაკავშირებით თუ აი ზემო ჩამოთვლილი ქმედებების შედეგად რა სახის დანაშაული შეიძლება იკვეთებოდეს ამ პარტნიორობის მიმართ ვის ინტერესებსაც მე წარმოადგენ ეს არის ერთი დოკუმენტაციის გაყალბება შეფესის კუთვნილი დოკუმენტაციის გაყალბება ეს არის მითვისება ეს არის თაღლითობა და მთლიანობაში რომ შეკრათ ეს სურათი ეს არის ეგრეთ წოდებული ან უმრავლესობის მიერ თავისუფლებო მოსილების ბოროტად გამოყენება აი როგორ ცხოვრობ დღეს ძალიან ძნელია ამაზე ლაპარაკი. აი ეს იატაკი ვერ გამიკეთებია, რომ ნორმალურად აი ნახავ, თქვენ ნახეთ რა რა მდგომარეობაში. ამას ხო უნდა ერთი 100 ლარი ხო მეტი არ უნდა, ხო? 100 ლარიც რო არ მექნება, პენსიაც არ ამაკ. აი მყუთებში ჩალაგებული მაგ ეს თელი ჭურჭელი, ყოლაფერი, რომ წავიღო სოფელში, დედასთან წავიღო ესენი. და გავანთავისუფლო და შემოვიდეს ვიღაცამ დაიქირაოს ეს ჩემი ჭურჭელია ესენი რომ წავიღო და ვიღაცამ დაიქირაოს ეს ბინა რომ რაღაცა ავიღო 1-2 კაპიკი რომ თლათ ისე არ ვიყოთ ხუთწლიანმა ბრძოლამ შედეგი ვერ მოიტანა გამოძიება ამ დრომდე არ დასრულებულა კიდევ ერთი გზა სასამართლოში დავა თუმცა ადვოკატების განცხადებით მცირე აქციონერების დაცვა საქართველოში ვერც ამ გზით ხერხდება მათ შეიძლება მიაღწიონ კრების ოქმის გაუქმებას, მაგრამ დივიდენდების სამართლიან განაწილებას ვერ აღწევენ. ჩვენ შეგვიძლია მოვიგოთ ერთი კრების ოქმის ბათილაცნობა, რომელთაც რაღაც კონკრეტული საკითხი დადგინდა და რეგულირდა, თუმცა ისევ შეიკრიბება საზოგადოება იგივე უმრავლესობით და მიიღებენ იგივე გადაწყვეტილებას და ჩვენ და ესე დაუსრულებლად ვიაროთ სასამართლოში რა. ეს ზარალი გრძელდება ამ ადამიანის არც ათ ადამიანულ დაღარ ფინანსურ რესურსი ამის წარმოების აღარ გააჩნიათ. ჩვენ უიარაღოთა ვართ განადგურებულები. ერთი ეგ არის ცოცხლები დავდივართ, არა ეს არ არის სიცოცხლე, ეს არ არის ყოფნა. რატომ? რომ მაგან კარგად შვილები კარგად გაზარდონ, მაგად ბევრი უნდათ და სხვა პურიც არ იყიდოს, არა? ვიცი, ჩვენი მოგვეცი, ჩვენი მე სხვისას არ ვთხოვლობ. სხვისა მე ერთი თეთრი არ მინდა. ჩვენი რაც კუთვნილია ის მინდა. მე რაც მე მიკუთვნის. სახელმწიფო ჩემს პრობლემას გულგრილად ეკიდება. ეს არის გზავნილი, უკუგზავნილი, უკვე სახელმწიფო ხელისუფლების მხრიდან ჩემს მიმართ. სახელმწიფოში ალბათ უნდა მუშაობდეს ჯგუფი, რომელიც წვრილი აქციონერების ამ პრობლემაზე უნდა ფიქრობდეს. ანუ ეს ყველაფერი, ეს მესიჯი, ეს უნდა ასე ვთქვათ, გარდაიქმნას საკანონმდებლო ინიციატივად და შესაბამისად უნდა შევიდეს პარლამენტში, უნდა დამუშავდეს ეს თემა. ანუ უნდა კანონპროექტი, მე კანონად უნდა იქცეს. არ დავინახო სხვა არც შესული. ვის სხვა? ვარკეთილის ბაზრობის საქმე ერთადერთი შემთხვევა არ არის. მცირე აქციონერების პრობლემა დგას ფეიქარ 95-შიც. ხელფას რომ მიიღებ, ხელფას რომ მიიღებ, ჩემი კუთვნილი ქონებიდან იღებ, ვიცი შენ თუ არა? ამე და გამიწიებ ერთი იქით ეუნე. საქციო საზოგადოება ფეიქარი 95-ის აქციონერები დაცვის თანამშრომლისგან კომპანიის კუთვნილ ტერიტორიაზე შეშვებას ითხოვენ. ისინი ჯამში საზოგადოების 4%-ს ფლობენ. შესაბამისად თვლიან, რომ შემოსავლების 4% ეკუთვნით, თუმცა მათ დაცვა ტერიტორიაზე არ უშვებს. და მე ვარ აქციონერი და მე არ მიშვებ. და ესე ყველა შედის ამდენი მანქანები. როგორ ეს რას ქვია? არავის არ გიკითხე რამდენ ხანი აქ ავდგევარ მე? აქ ავდგევარ და გიყურებ. და გამოდიო და ასვაკეთებ მას. კარემს აღემ და ხურავ. ნერვიულობ. აღარ ავდგევარ მე. მიწანდები. არა, ბაჭკენა ტირადობა ვიდახარ. ასპიანობას გაცერე, ასგვას გეტყვი. რატო, რატო? მაშინ არა დაუბა საქციო საზოგადოება ფეიქარი 95 თბილისის შალის საქსოვი ფაბრიკის ბაზაზე 1995 წელს შეიქმნა. აქციები ფაბრიკის ყოფილ ხელმძღვანელ პირებსა და თანამშრომლებს შორის გადანაწილდა. საქციო საზოგადოების დაფუძნებიდან დღემდე ქონებას ჯემალ ალიბეგაშვილი მართავს. წარსულში ფაბრიკის დირექტორი, დღეს საზოგადოების 92%-ს ფლობს. აქციონერების გადმარტებით ფეიქარი 95-ის დაფუძნებიდან დღემდე, ანუ 20 წლის განმავლობაში, მათ დივიდენდი ერთხელაც არ აუღიათ.
არა, აბსოლუტურად კაპიკი არაფერი არ აგვიღია, არც ახალფასო, არც დივიდენდი, არაფერი აბსოლუტურად არ აგვიღია ჩვენ ამათი შემოსავლებიდან. საბოლოოდ აქციონერები საზოგადოების ხელმძღვანელთან შესახვედრად შევიდნენ. ჩვენ მათ გარეთ დაველოდეთ. ასეთი პასუხი გაქვს: არ მიგიღია დივიდენდებიო, არც მიიღებთო, გვაქვსო, წარმოებას აქვსო, ზარალზე მუშაობს და გადასახადები გვაქვს და ამიტომ ვერ მიიღებთო. ჯემალ ალიბეგაშვილმა დივიდენდის არ გაცემის მიზეზად მარნეულის ფილიალის ძარცვის ფაქტი დაასახელა, რომელიც მისივე განმარტებით თითქმის 20 წლის წინათ, 1997 წელს მოხდა. მარნეულის ფილიალი გაგვიძარცვეს და მთლიანად ზარალზე დაგვიჯდა. აი ეს გაგვიძარცვეს 97-98 წელში გამკითხობის პერიოდში და ის ზარალზე დაჯდა ბალანსზე. ჩვენ წარავლებულად ის უკვე დაიწყო. ხოდ მარნეულის ამ ზარალზეა საუბარი და ამიტომ არ გაიცემოდა 20 წლის განმავლობაში დივიდენდი? გია მარნეულის ფილიალის ძარცვის ფაქტზე გამოძიება წლების წინ ჩატარდა. საქმის წარმოებისას საზოგადოება ფეიქარი 95-ის დირექტორიც დაიკითხა. კურდი მიუთითა რომ იყო ვიღაცა ფაშა მამედოვი. აღმოჩნდა რომ 10 წლის გარდაცვლილ კაცზე აღდგა სისხლის სამართლის საქმე. აგერ საფლავის ქვამ დაადასტურა. ვერა ვიცი ახლა სხვა რანაირად. გაგიგიათ? აქციონერების განმარტებით ფეიქარი 95-ის შემოსავლების შესახებ ინფორმაციას ვერ იღებენ. მეტიც, ყოველწლიური კრებები, რომელსაც აქციონერები უნდა ესწრებოდნენ, მათ გარეშე ტარდება. კატეგორია ხალხს, არ უნდა რომ ჩაცუდნენ იმას სიტუაციას. არც ეს კრებას არ ესწრებია. თქვენ დაუკავშირდით მათ? დაუკავშირდით, მე კი არ უნდა შევდებოდე. არის ოფიციალური გამოცხადებული, რომელ ორგანოში უნდა გამოაცხადო კრების ჩატარების თარიღი და საათი. აქციონერთა განმარტებით დირექტორი განცხადებებს ძირითადად სხვადასხვა გაზეთებში აქვეყნებს, ამიტომ კრების ზუსტი თარიღის გაგება მათთვის გართულებულია. მე რა ვიცი რომელ გაზეთში უნდა გამოაქვეყნოს, მაგრამ ხან იმაში აქვეყნოს, ხან ამაში აქვეყნოს, ის მაინც ისოდე დაახლოებით, ან რომელი რიცხვი, ან რომელი თვეა, რომ მაინც დავინტერესდე და გავაკეთო. ტელეფონის ნომერიც რომ აქვს, ხომ შეუულია, ხო ყავს თავისი ისა დივანი, ან გადმოარეკინოს, ან ადვოკატს დაუკავშირეს, ან რაღაცა საშუალება უნდა მონახოს, რომ ჩაგვაყენოს საქმის ხელში. აი თუ მე არ მოვარ, მე დავამბრალოს მე. ჯემალ ალიბეგაშვილმა ჩვენთან საუბარში დაადასტურა, რომ ფეიქარი 95-ის მთავარი შემოსავალი საზოგადოების საკუთრებაში არსებული შენობების გაქირავებიდან მიღებული თანხაა. როგორც თავადაცხადებს, თვიური შემოსავალი 40,000 ლარია. რა რაოდენობის თანხა შემოდის, ვთქვათ, თვიურად? ყოველთვის სხვადასხვანაირად შემოდის. შემოდის. დაახლოებით საშუალოდ რომ გამოვიან გარეშე 40,000-ზე შემოდის ასე. ლარი სახით. საწარმო ძირითადად არ მუშაობს, ანუ აქვს დაქირავებული იჯარით გაცემული ფართები, რომელიც ის შემოსავალი თვითონ აქვს და თავისია. და ალბათ საკმარისად შემოსავალი აქვს, ხო, რომ მუშაობას ეგ გავით, ჩვენთვის არ ამუშაობს თორე. ყოფილი შალის საქსოვი ფაბრიკის ტერიტორია 30,000 კვადრატული მეტრია. აქედან დაახლოებით 15,000 კვადრატულ მეტრზე შენობა ნაგებობებია განთავსებული. ერთ კვადრატულ მეტრს ფეიქარი 95-ის დირექტორი $2 ნახევრად აქირავებს, რაც ჩვენს მიერ გაკეთებული უხეში გაანგარიშებით ყოველთვიურად $40,000-ია. 11 წელი გვარონიებენ სასამართლოებში. ამ ხნის ქალი შვილი უკვე ისე მომბეს და რომ იქი გახედოთ აღარია. რაც გვეკუთვის ის მაინც მომცა, რაც მეკუთვის. მეც არაფერს, მე რა ახლა მილიონი ქონება აქვს, ამას ყარუ ჩივარ, მადლობა ღმერთს. არავისი არაფერი არ მინდა, მაგრამ ძალიან უსინდისოდ მოექცა ეს კაცი, ძალიან უსინდისოდ.